შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჯონ კერი უკრაინელების მხარდასაჭერად კიევში ჩავიდა. Კერიმ განაცხადა, რომ შეერთებული შტატები გეგმავს უკრაინას მილიარდ დოლარიანი დახმარების პაკეტი გადასცეს და ასევე გამოხატა თავისი შეშფოთება, რომ რუსეთმა შეიძლება სამხედრო მოქმედებები კიდევ გააგრძელოს. Gaeros ushishroebis sabchos sagangebos khdomaze, romelits Ukrainis krizis miezguna, Rusetis tsarmomadgenelma Viktor Yanukovichis mier khelmotseleli dokumenti tsarmoadgina, romlis tanakhmadats igi Vladimir Putins tsesrigis dasamqareblat Ukrainashi jarebis sheqvanas tkhovs. Ukraina kaosisa da samokhalako omis saptqis tsinashe imqopeba. Dasavletis kveqnebis gavlenit adgili aks terrorisa da zaladobis faktebs, adamianebs devnian enisa da politikuri shekhedulebebis gamo. Amis gamo minda ხოვო პრეზიდენტ პუტინს გამოიყენოს რუსეთის შეიარაღებული ძალები უკრაინაში წესრიგისა და სტაბილურობის აღსადგენად. Მე შემიძლია უკრაინის პრეზიდენტის წერილის ქსეროასლი ყველას გადმოგცეთ. Რუსეთის განცხადებას საბჭოს დანარჩენი წევრები მკვეთრად უარყოფითად შეხვდნენ. Სამხედრო აქცია ვერ გამართლდება რაღაც არარსებული საფრთხებით, რომლებიც პრაქტიკულად არ განხორციელებულა. Შეერთებული შტატების პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ამერიკა პარტნიორებთან ერთად რუსეთის იზოლირების ზომებს განიხილავს. Მან კონგრესს მიმართა თხოვნით უკრაინისთვის დახმარების საკითხი განიხილოს. Ფიქრობ, მსოფლიო დიდწილად ერთიანია იმაში, რომ რუსეთის ნაბიჯები უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფაა და საერთაშორისო სამართლის დარღვევას წარმოადგენს. Რუსეთი ვერ შეძლებს თავისი ჯარისკაცები უცხო ქვეყანაში დაუსჯელად გაგზავნოს და მსოფლიოს მიერ აღიარებული პრინციპები დაარღვიოს. Მთელ რიგ ნაბიჯებს განვიხილავთ, ეკონომიკურს, დიპლომატიურს, რომლებიც რუსეთის იზოლირებას მოემსახურება და რუსეთის ეკონომიკაზე და მსოფლიოში მის სტატუსზე უარყოფით ზეგავლენას მოახდენს. Ზომების მიღება რუსეთის წინააღმდეგ გუშინ ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრებმაც განიხილეს. Მათ ვითარების დეესკალაციისთვის მოსკოვს ვადა 6 მარტამდე მისცეს, რის შემდეგაც კონკრეტულ სანქციებზე იმსჯელებენ. Ჩვენ ვგმობთ უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დარღვევას რუსეთის მხრიდან ღია აგრესიის აქტის მეშვეობით. Ეს რუსეთის საერთაშორისო ვალდებულებების დარღვევაა. Ჩვენ რუსეთზე ზემოქმედების მიზნობრივ ზომებს განვიხილავთ. Tu რუსეთი არ გამოთქვამს მზადყოფნას თანამშრომლობისკენ, მოგვიწევს გადაწყვეტილების მიღება რუსეთსა და ევროკავშირის შორის ურთიერთობებთან დაკავშირებით. Შეიძლება შევაჩეროთ მოლაპარაკებები ვიზებისა და ეკონომიკური თანამშრომლობის შესახებ.